საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის საჭარის მთავარი სამმართველოს თანამშრომლებმა სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად სარფის სასაზღვრო გამშვებ პუნქტში სამი პირი დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ გიორგიცოს თავის მფლობელობაში არსებული ფორდ ტრანზიტის მარკის მიკროავტობუსის სახურავში მოწყობილი ჰქონდა სპეციალური სამალავი, რომლის საშუალებითაც მოქალაქეების საზღვარზე უკანონოდ გადაყვანას ცდილობდა. სამართალ დამცველებმა მიკროავტობუსის დათვალიერებისას აღმოაჩინეს ფარული სამალავი, მასში დამალული ორი მოქალაქე უკანონოდ ცდილობდნენ თურქეთის ტერიტორიაზე გადასვლას. გამოძიება გიორგი ცუს მიმართ საქართველოს სახელმწიფო საზღვარზე მიგრანტის უკანონო გადაყვანის, ხოლო ნაირა ადა ფერუზა კლს მიმართ საქართველოს სახელმწიფო საზღვრის უკანონო გადაკვეთის მცდელობის ფაქტზე მიმდინარეობს. საქართველო თურქეთის სახელმწიფო საზღვარზე სარფში შევაჩერეთ მიკროავტობუსი, რომლის მძღოლი მიკროავტობუსის სახურავში არსებული სპეციალური სამალავით ცდილობდა უკანონოდ გაეყვანა უზბეკეთის და საქართველოს მოქალაქეები. მიკროავტობუსის მძღოლი საზღვარზე მიგრანტის უკანონოდ გადაყვანის, ხოლო აღნიშნული ქალბატონები საქართველოს სახელმწიფო საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის ცდილობის ფაქტზე დავაკავეთ.